12 წელი რო იმ რეჟიმში ხარ რეალურად, რო აი წაგაკითხებენ ამ გვერდიდან ამ გვერდამდე ისწავლე და უცბად ხდები სტუდენტი და თავისუფალი ხარ. თავისუფალი ხარ, ლექტორი. და შეგიძლია არც იმეცადი რომ არავინ არ გთხოვს პასუხს. ლექტორი მაქსიმუმ წაგიკითხოს ლექციაზე, მის ლექცია წაგიკითხოს და ნუ გითხრას, რომ აი რაც გავიარეთ, ამ თემაზე ვისაუბრეთ, საერთოდ არ გეტყვის ის, იცი რა, შენ ამ გვერდიდან ამ გვერდამდე არის ეს სალექციო მასალა და ეს უნდა ისწავლო. და ეხლა ჩემთვის ეხლა და ნუ ბუნებრივიც არის ეხლა 12 წელი იმ რეჟიმზე რო ხარ, როცა იცი რა, ამ გვერდიდან ამ გვერდამდე ისწავლე, ეს დაამთავრე ეს გვერდი და მორჩა, იქითკენ აღარ გადავშლი, ხო? მაგ რეჟიმზე რო ხარ და უცბად აღმოჩნდები იმ რეჟიმზე, რომ შენით გიწევს უკვე ამ ყველაფრის გაკეთება, პირველ რიგში მიჩვევ, ანუ 12 წელი რაც აკეთებდი, იმას უნდა გადაეჩვიო. არავინ აღარ გაძალებს და შენ თავში უნდა იპოვო ის ძალა, რომ იცი რა, აი მე ჩემ თავს სჭირდება პირველ რიგში, მეორე ვალდებული ვარ, რომ ეს გავაკეთო. თუ ეს არ გავაკეთე, შეიძლება ამან პრობლემები შემიქმნას. თუ სტუდენტობაში არ შემიქმნის, კარიერაში შემიქმნის მერე, ხო, პრობლემებს.